ის არის ღირსეული კანდიდატი, ის არის კაცი, რომელმაც ძალიან ბევრი ამ 4 წლის განმავლობაში თავისი ხელმძღვანელობით იმ დიდ ჯგუფთან ერთად, რომელიც ქართული ოცნება წარმოადგენს, ძალიან ბევრი რამე გააკეთა ამ რაიონში. მე ყველა შეხვედრაზე ადრე რომ ვიყავი ხომ და დავდიოდით მე და ზაქარია და შარშან იცი თქვენ დაბრძოლების გადავიტანეთ და ადიგენის რაიონმა განსაკუთრებული როლი შეიტანა იმ გამარჯვებაში, რომელიც ეს იყო პირადად ქართული ოცნების და ჩემი გამარჯვება და ადიგენის რაიონმა ის პირველი ტური ზუსტად გადამწყვეტი შეიტანა. მეორეში კიდე უკვე თავის სახელა და განსაკუთრებულად გამოიჩინა. მე დიდი იმედი მაქვს, რომ თითოეული თქვენთაგანი განსაკუთრებით დადგება ჩვენი ზაქარიას გვერდში.